დღევანდელ დღეს მაინც გაფრთხილდი. რამე თუ შენი ცხოვრების ყოველი გარდასული დღე ტყუილუბრალოდ, ბოროტი ქმედებებით აღსავსე და კეთილი საქმეების გარეშე განლიე. ნახეთ როგორ ხედავს თავის თავს. რამე თუ შენი ცხოვრების ყოველი გარდასრული დღე ტყუილუბრალოდ, ბოროტი ქმედებებით აღსავსე, ტყუილუბრალოდ რატომ? იმიტომ რომ არც ერთი დღე, ეხლა ესე ხედავს ეს ძმა თავის ცხოვრებას. არც ერთი დღე არ იყო მის ცხოვრებაში ისეთი, რომ კითხო ამ ძმას, აი გახსოვს ის დღე, იმ დღეს რო გარდაცვლილიყავი, ცხონდებოდი? ხო და ეხლა ჩვენ თავზე თუ ვიფიქრებთ ამას, აი რომელ დღეს დავასახელებთ, აი მე ჩემ თავი, ჩემი ცხოვრების რომელ დღეს დავასახელებ, აი იმ დღეს რომ მომკვდარიყავი, სასუფევლის ღირსი ვიყავი პირდაპირ. ესე დღეს ვერ ვიხსენებ. ეს რას ნიშნავს? აი ეს დღე, რომელზეც ვფიქრობ, ტყუილუბრალოდ იყო ჩემ ცხოვრებაში, განვლი, იმიტომ რომ მომკვდარიყავი ვერ ვცხონდებოდი. თუ ამ კუთხით, აი ესე მკვეთრად, მძაფრად, პასუხისმგებლობით შევხედავთ, რა თქმა უნდა ჩვენც ხელს ვაწერთ. ყოველი დღე ტყუილუბრალოდ განვლია, ვერც ერთ დღეს ვერ ვცხონდებოდი, კიდე კაი არ გარდავიცვალე. ბოროტი ქმედებებით აღსავსე ყოველი დღე. რატო ბოროტი ქმედებები? შეიძლება ხა ეს ადამიანი შეიძლება საერთოდ თავისთვის არის განდეგილი, კაცო, რა ბოროტი ქმედებებით, რა ქმედებებზეა საერთოდ საუბარი? ღვთის ნების საწინააღმდეგო ცხოვრების წესი, ღვთის ნების საწინააღმდეგო ზრახვა, ღვთის ნების საწინააღმდეგო მდგომარეობა. ჩვენ აბა შევხედოთ საკუთარ თავს. განა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რომელიმე დღე ისე გავიარეთ, რომ აი მხოლოდ ღვთის ნებას აღვასრულებდი. მაგი რო ეგრე იყოს, გამოვანათებთ. გამოვანათებთ. ჩვენი პრობლემა რა არის? ჩვენი თავისუფლება მუდამ ჯიუტად ერკინება ღმერთს. მუდამ არ ვაძლევთ საშუალებას ჩვენ როგორც თიხა მოგვზილოს ისე, როგორც ჩაგვიფიქრა და საოცარ ბედნიერებას შეგვიყვანოს. არ ვაძლევთ ამის საშუალებას. არ ვეთანხმებით მას და მუდამ ჭიდაობა არის ჩვენ შორის. მუდამ. ისმით რა შეასაქმე? აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს. და თან იაკობივით კი არა ვართ, იაკობი რომ იაკობ მამამთავარი რო ღმერთთან ჭიდაობს, გახსოვთ ხო, ეს შერკინება რო არის ძველ აღთქმაში, ეს საოცარი ადგილია წმინდა წერილის, განსაცვიფრებელი. იქ ღმერთს უნდა რომ გაეცალოს და იაკობი არ უშვებს. თან ღმერთთან ჭიდილშია და თან არ უშვებს ღმერთს. იმიტომ რომ არ ემეტება ღმერთი, ეს იესოს ლოცვის ერთგვარი სახე არის, სიმბოლური სახეა. მე ადრეც გითხარით, მახერას მონასტერში, კვიპროსი ეს მონასტერი, იქ ერთ-ერთი ფრესკაა იაკობისა და ღმერთის ჭიდილი, რა თქმა უნდა ქრისტეს სახე აქვს ანგელოზის ფრთებით და ეს არის სწორედ აი ის და იესოს ლოცვის, რამე თუ ქრისტე არის იქ გამოსახული, ანუ იესოს სახე არის. როცა შენ ერთის მხრივ ვერც ხარ ქრისტესთან, ვერ ხარ, მაგრამ არც გემეტება რომ გაუშვა და აი ესე იბრძვი და ჯახირში და ბრძოლაში ხარ. ასე დროს, ხო, რა დაემართა იაკობს? დაკოჭლდა, ანუ ეს მისი ადამიანური რესურსი არ ყოფნის ამას და მისი ადამიანური რესურსი შეიძლება დაზიანდეს კიდევაც ესე დროს. იმიტომ რომ ესე ადვილი არ არის ღმერთთან დაპირისპირება და ღმერთთან ჭიდაობა, როცა ჩვენ ვერ ვახერხებთ, ღმერთთან არც გვემეტება დიდება უფალს, მაგრამ ჩვენ როგორ ვართ, იცი, რომ ვერც ვახერხებთ, მაგრამ ამავე დროს გვემეტება კიდევაც, რომ ხელი გავუშვათ. და ვეწინააღმდეგებით მის ნებას. ამიტომ ბოროტი ქმედებებით აღსავსეა და კეთილი საქმეების გარეშე, ესეც ასეა, რა არის კეთილი? კეთილი არის ღმერთი, რა არის ბოროტება? ბოროტება არის უღმერთობა. შესაბამისად, კეთილი საქმეები მხოლოდ ის საქმეებია, რაც ღვთის ნებასთან თანხვედრაშია, ხოლო ის რაც ღვთის ნებასთან თანხვედრაში არ არის, არაფერი კეთილი არ არის, თუნდაც მე ეს ასე მეჩვენებოდეს. ასე რომ ამას, ამ სიტყვებს ჩვენც კარგად თუ პატიოსნად შევხედავთ და სინდისიერად საკუთარ თავს, ჩვენც კარგად მოვაწერდით ხელს.